საბჭოთებში საქართველოში არსებული ეკონომიკური ვითარების შესახებ დიპლომატიურ კორპუსს ინფორმაციას გიორგი კვირიკაშვილი აწვდის. მანამდე საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის შესახებ მოხსენებით ირაკლი ალასანია გამოვიდა. დღევანდელი ამბასადორიალი დავით უსუფაშვილმა გახსნა მასთან ერთად საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებსა და სამართლებრივ რეფორმებზე იუსტიციის მინისტრმაც ისაუბრა. დღის განმავლობაში დაგეგმილია მინისტრთა კაბინეტის წევრების გამოსვლაც. დღის ბოლოს ომბუდსმენს და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს მოუსმენენ. უწყება და თავდაცვის სამინისტრო ძალიან ახლოს თანამშრომლობს ძალიან მრავალი მიმართულებით ერთ-ერთი ბუნებრივი არის ჩვენი მონაწილეობა ნატოს მიერ წარმოებულ ოპერაციებში სადაც პოლიტიკურ მხარდაჭერას გარდა სამხედროს უზრუნველყოფას აკეთებს ჩვენთან ერთად საგარეო პოლიტიკური უწყება ასევე ჩვენ გვყავს ატაშატები სადაც ჩვენი სამხედრო წარმომადგენლები ელჩებთან და საგარეო პოლიტიკური უწყების წარმომადგენლებთან ერთად იცავენ და წინ წაწევენ ჩვენი ქვეყნის ინტერესებს მე მინდა ვისაუბრო ჩვენს კოორდინაციაზე ჩვენ ვისაუბრეთ იუსტიციის სამინისტროს ძალიან მოკლედ იმ რამდენიმე მიმართულებაზე რის გარშემოც მუშაობთ უკვე 10 თვეა იქნებოდა საკანონმდებლო ცვლილებები საარჩევნოსის ფორმირება მიწის კოდექსი შრომის კოდექსი სასამართლო რეფორმა თუ ძალიან ბევრი სხვა სიახლე რაც ჩვენ შევთავაზეთ საქართველოს მოსახლეობას იმისთვის რომ დავტოვოთ ჩვენს უკან სამართლიანი სამართლებრივი სისტემა რომლის შექმნის და საფუძვლის ჩაყრის დავალებაც მე მივიღე ბიძინა ივანიშვილისგან როდესაც დავინიშნე პატრიციულ ელჩებს კიდევ ერთხელ გავაცანი საქართველოს პარლამენტის მუშაობის პრიორიტეტები ჩვენი მოლოდინი იმ პოლიტიკურ პროცესების რაც ქვეყანაში ვითარდება ვისაუბრეთ მომავალ არჩევნებზე ვისაუბრეთ იმ საკანონმდებლო ინიციატივებზე რომელიც პარლამენტშია მათ შორის დიდი ინტერესი გამოიწვია საკონსტიტუციო ცვლილებების თემატიკამ რომელიც მიმდინარეობს პარლამენტში და საკონსტიტუციო კომისია შეიქმნება მის ფუნდამენტური ცვლილებებისთვის